ვიწყებთ ჩვენს გადაცემას პირველი თემით და პირველი ჰეშტეგით. მარიამ ტაკიძე უნდა შემოგვერთა, ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში იმყოფებოდა პანკისის ხეობაში, რამდენიმე სოფელი მოინახულა. ბევრი სხვადასხვა თემა აქვს მომზადებული, როგორც ვიცით, თუმცა დღევანდელი გადაცემის ჰეშტეგი იქნება ქალები პანკისიდან. უფრო ცვლად ამ თემის შესახებ თავად მარიამ ისაუბრებს. მოგესალმებით. საინტერესო ამბები გვაქვს ჩვენთვის მომზადებული, როგორც ვიცით, ან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. რომ დავიწყოთ საუბარი, დავაანონსე და ვთქვით, რომ რამდენიმე სოფელში იყავით, სად იყავით და საერთოდ რატომ გადაწყვიტა, რომ ამ თემით დაინტერესებული იყავით და ეს ხეობა უფრო ახლოს გაგეცნოთ ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენი გადამღები ჯგუფი გასული კვირის განმავლობაში დაახლოებით 3 დღე, ასე შეიძლება ითქვას, ვიყავით პანკისის ხეობაში გადაღებებზე. მიმყოფებოდით სოფელ დუში, ასევე ჯოყოლოში და სოფელ ბირკიანში, აი იმ ადგილას, სადაც იგეგმება ჰესების მშენებლობა, უფრო სწორად არის მომზადებული გარემო, რომ აშენდეს ჰესები. ან ჰესების შესახებ რამდენიმე სხვადასხვა სტუმართან ერთად ვისაუბრეთ პრინციპში, თუმცა როგორც ვიცი, დღეს ეს თემა არ გაქვს ჩვენთვის მომზადებული. საინტერესოა დღეს ვის გავიცნობ და ვის შესახებ მომზადებულ ვიდეოებს ნახავთ. კი, მაგდა, ნამდვილად ხშირად შევეხეთ, ასე ვთქვათ, ჰესების თემა და ეს თემა აქტუალურია, ასევე იქ ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის, არამხოლოდ იმიტომ რომ რა ეკოლოგიური საფრთხეები შეიძლება შეექმნას ხეობას, არამედ ადგილობრივი მოსახლეობა ამყარებს იმედებს, ასე ვთქვათ, ტურიზმის განვითარებაზე ხეობაში და ამით შეიძლება გადაიჭრას ის მნიშვნელოვანი პრობლემები, რაც არის უმუშევრობა, მიგრაცია ხეობიდან. სწორედ ამიტომ ეს საკითხი რჩება აქტუალურად, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ კვირის განმავლობაში სხვადასხვა ეპიზოდების ჩვენებას პანკისის ხეობიდან, ასე ვთქვათ. თუმცა დღეს კონკრეტულად ვისაუბრებთ, ასე ვთქვათ, ქალების შესახებ, დედების შესახებ. უფრო სწორად სამ ვიდეოს ვნახავთ. ერთი იქნება დედის შესახებ, რახან გუშინი იყო, ასე ვთქვათ, 3 მარტი დედის დღე. მეორე არის ქალების ჩართულობა პოლიტიკაში და ეს პანკისის ხეობაში ასევე ძალიან აქტუალური თემაა და მესამე იქნება უკვე რას ფიქრობენ ახალგაზრდები. დიახ, მარიამ, სანამ დავიწყებით ვიდეოების ნახვა, საინტერესოა შენთან როგორც ჟურნალისტთან რა დამოკიდებულება ქონდა, ამდენად გაიხსნა შენი რესპონდენტები და ისაუბრეს იმ გამოწვევებზე, რაც რეალურად ამ რეგიონში დგას. კი, ნამდვილად ეს იყო ჩვენი მიზეზი, რომ გვეჩვენებინა ყოველდღიურობა პანკისის ხეობაში, ამ სოფლებში, მაშინ როდესაც არ არის ეს ხეობა რაღაც განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ. აი, რა პრობლემების, რა გამოწვევების წინაშე დგანან მაცხოვრებლები და რა აწუხებთ მათ? რა უნდათ რომ შეიცვალოს, რა გამოსწორდეს? და ამ შემთხვევაში ჟურნალისტებთან დამოკიდებულება არის შემდეგი. პირველ რიგში ისინი კითხულობენ, თუ რა მიზნით ვართ ჩასულები, რა მიზნით ვიყავით ჩასულები და შემდეგ უკვე აი თემების მიხედვით ინტერესდებოდნენ, საიდან ვიყავით, რომელი გადაცემა და რისი გაკეთება შეგვეძლო. იყო დამოკიდებულება, რომ აი უარყოფითი კონტექსტით ხო არ იქნება ეს მასალა ნაჩვენები, ან აი ქუჩაში კადრებს რო ვიღებდით მაგალითად, ხო არ იქნებოდა სამომავლოდ ეს პიროვნებები იდენტიფიცირებული როგორც ტერორისტები, ასე ვთქვათ, დამნაშავეები. ანუ ადგილობრივები ხედავენ ამ საშიშროებას, საუბრობენ მედიის როლის შესახებ და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ნდობა აქვთ დაკარგული, თუმცა ასევე არიან ადამიანები, რომლებიც ყოველთვის ღიად საუბრობენ სხვადასხვა პრობლემის შესახებ და ყოველთვის მზად არიან, რომ ისაუბრონ ამ გამოწვევების შესახებ და შეცვალონ მათ ირგვლივ გარემო. მაგრამ საინტერესოა ასევე ისიც, რომ პოზიტიური კუთხით და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ანია შენ მასალს, როდესაც ჩვენ თვალი გადავავლეთ, ძალიან ლამაზი ბუნება გარემო, რაც ტურიზმის პოტენციალს ის ბუნებრივია და იქ ცხოვრობლებს სურს, რომ აი ამ მიმართულებით გამვითარდეს რეგიონი. თუმცა დროა ჩვენ პირველი ვიდეო დავანონსოთ, შენ როგორც თქვი, 3 მარტი დედის დღე იყო და სწორედ პირველი ვიდეო ამის შესახებ უნდა იყოს. ვის ვნახავთ, რაზე საუბრობს შენი სიუჟეტის პირველი ვიდეოს გმირი? 3 მარტი დედის დღეა, თუმცა ეს არ არის ყოველთვის, ასე ვთქვათ,
პოზიტიური და ბედნიერი მისალოცი დღესასწაული, რადგანაც ბევრისთვის ეს დღე ასოცირდება დანაკარგთან, ტკივილთან, დართთან, ასე ვთქვათ. ჩვენ პირველ ვიდეოში ვიხილავთ ბაღის მასწავლებელს, მედიკო მარგოშვილს, რომელსაც საზოგადოება იცნობს როგორც თემირლან მაჩალიკაშვილის დედას. ჩვენ მოვისმენთ მედიკოს სათქმელს, რას ფიქრობს ის იმ გარემოს შესახებ, სადაც ცხოვრობს და რა სურვილები აქვს. ნახოთ ვიდეო და უკვე შემდეგ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. თემილანის გარეშე სოფელიც მთელი სოფლიოც ჩემთვის ცარიელია. ამავე სახლში მომიკლეს შვილი და ამავე სახლში ვცხოვრობ და მიწევს ყოველ წუთს წამს ჩემი შვილის იმღამის გახსენება. ჯერ ჩემს კალთას არ იყო მოცილებული თემილანი. მამა ხშირად ბრაზდებოდა ხოლმე ყოველთვის დედას, რატო დასდევ და მოუკიდებლად ისწავლე სიარულიცო. ეს თვალების ოპერაცია რო გაუკეთეთ, ძალიან ხალისიანი გახდა, რაღაც ხიარული. სურათებშიც ხო ხედავთ წინანდელ სურათებს და ახალ სურათებს, ყავდა შეყვარებული. მანქნის ყიდვა უნდოდა, მანქანა იყო მაგის ოცნება, არა, არ შევიძინეთ მანქანაც დარჩე ისი. თემირლანის შემთხვევაში ახალგაზრდობამ, ყველამ ვიცით, რომ ძალიან დაკარგა უნდობლობა ამ ქვეყანაში. ბევრი ახალგაზრდა წავიდა თავის ოჯახით საზღვარგარეთ, ბევრი ახალგაზრდამ განიცადა ის უსამართლობა, დღეს თემილანის დაემართა, არ არიან დაზღვევები, რომ ხვალ ჩვენს შეიძლება იგვე დაგვიმართოსო. დაეკარგათ იმედიც, ყველაფერიც, არ უნდათ საქართველოში დაბრუნებაც, რომ ასეთი უსამართლობა ხდება ამ ჩვენს ხეობაში განსაკუთრებით. ერთ მაგალს გავიხსენებ, ჩემმა მეუღლემ, აგერ შვილმკვდარმა მამამ, რაღაც თავის აფითქება მომივიდაო აზე, მაგრამ გადავიფიქრეო, რომ რაღაც გამწარებულმა თქვა ესეთი სიტყვები. აგერ ფოფხაძემ თქვა, პირდაპირ ტროტილით ავიფეთქებო თავს, პარლამენტში შევალო, მაგრამ არანაირი რეაგირება არ მოხდა მაგის მხრივ. მაგრამ რახან ქისტია და ჩემი მეუღლე, მით უმეტეს ასეთი ეს დაატყდა საშინელება თავს და ასეთი სიმწარე ნახა მამამ, ამისი კიდე ეს კიდე რაღაც მუხლით იმაში მისცეს პასუხისმგებაში. ვუსურებ მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოსაც, რაც მე დამატყდა, არც ერთმა დედამ არ ნახოს ასეთი სისასტიკე ამ ხელისუფლებისგან. იმას ვისურვებ. ჩემ შვილს ესენი ვერ დამიბრუნებენ, მე უკვე ჩემში ყველაფერი მოკვდა უკვე. ერთ რამეს კიდე ბოლოჯერ ვთხოვდი ამ ხელისუფლებას, რომ გამოიჩინონ გულისხმიერება და აღიარონ თავიანთი დანაშაული. იმას ვთხოვდი ბოლოჯერ. ბოლო შვილმკვდარი დედის ერთადერთი ნაწრა ეს იქნებოდა, რომ ჩემი შვილი არ იყო ტერორისტიც და რამიც ჩამდენიც. როგორც მივხვდით, თემილანის დაკარგვა არ არის მხოლოდ მისი პიროვნული ტრაგედია, მთლიანად ხეობაზე მოახდინა გავლენა და უამრავი ახალგაზრდა სწორედ ამ ფაქტის შემდეგ ტოვებს ხეობას. სხვადასხვა მაგ და ეს არ აღნიშნა მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონმა მედიკომ. ჩვენ შემდეგი დღის განმავლობაში მოვისმენთ სხვადასხვა ადამიანის ინტერვიუებსაც, ასე ვთქვათ, მათ სათქმელსაც და მათ შორის ახალგაზრდებმაც აღნიშნეს, რომ თემილანის შემთხვევის შემდეგ ნდობა ადგილობრივი მოსახლეობის ახალგაზრდების გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ დაიკარგა და მათ არ აქვთ სამართლიანობის იმედი. დიახ, მედიკო, კავტონ მედიკო ახლა რა საქმიანობს, საინტერესოა, რა არის მისი ყოველდღიურობა, რაც ვიდეოში თქვა დარჩანდა. მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონმა მედიკომ აღნიშნა, ძალიან გაუჭირდა, ასე ვთქვათ, დაბრუნებოდა თავის საქმიანობას, ის იყო ბაღის მასწავლებელი ამ შემთხვევამდე, მაინც აი ოჯახის წევრების თხოვნით, რაღაც ხელშეწყობით, ის კვლავ დაუბრუნდა ამ საქმიანობას, მოკლედ ურჩიეს, რომ გარკვეულწილად გადაერთობოდა და გადაატანდა თავის ტკივილებს, აი ყოველდღურად ბავშვებთან ურთიერთობებს. მაგრამ კიდევ ერთი ძალიან აქტიური ქალბატონი უნდა გავიცნოთ ჩვენ,
Თამარ მარგოშვილის ისტორია, უფრო დეტალურად, უფრო ცხადად, რა თქმა უნდა, შენგან ველოდებით მის შესახებ ინფორმაციას. კი, შემდეგიც ქალები ბანკისიდან და სწორედ შემდეგი რესპონდენტი არის თამარ მარგოშვილი, რომელიც არის ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი სოფელ დუიში. ქალების ჩართულობა პოლიტიკაში ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ბანკის ხეობისთვის გამოწვევა და არ მხოლოდ იქ აწყდებიან ქალები ბარიერებს და სირთულეებს, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში, როგორც ქალბატონმა თამარმა აღნიშნა, განსაკუთრებით რთულია ასე ვთქვათ ადგილობრივი ქალებისთვის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არსებობს შეხედულება, რომ ქალი საზოგადოებრივ ადგილებში, საზოგადოებრივ სფეროში არ უნდა იყოს ჩართული, არ უნდა იყოს ნაკლებად ჩართული და ქალის მთავარი მოვალეობა არის ოჯახზე ზრუნვა, შვილებზე ზრუნვა. ჩვენ შემდეგ დღეებში ვიხილავთ ასევე სიუჟეტს ქალების საბჭოს შესახებ, ასევე ქალთა საბჭოს წევრებიც საუბრობენ ამ პრობლემის შესახებ, რომ მათი კოდექსის შეიძლება თვითონ უწოდებენ ასე თქვა კოდექსს, მათი კოდექსის თანახმად აი ქალი ნაკლებად უნდა იყოს საზოგადოებრივ სფეროში. თუმცა მარიამ, არამხოლოდ ბანკის რომ ჩვენ გადაცემაში არაერთხელ გავუკეთებია, ეს კლიენტ საქართველოს პრობლემაა და შეიძლება მსოფლიოშიც გავაზოგადოთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია საჯარო სექტორში ქალების მონაწილეობა და თვითონ აი ამ მუნიციპალიტეტის განვითარებაში თითოეული ქალის არამხოლოდ გადმული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, განვითარებისთვის ძალიან დიდ მნიშვნელობა აქვს. რომ გონი ნახოთ ეს ვიდეო. და სანამ ნახავთ, ასე უნდა აღინიშნოს, რომ ქალბატონი თამარი არის პირველი ქალი, რომელმაც ეს თანამდებობა დაიკავა. იყო მისთვის რთული, პირადად მისთვის თავის დამკვიდრება ამ სტატუსით, როგორ ფიქრობ? მისთვის რთული იყო ის ბარიერები და საზოგადოების ნაწილისგან ის დამოკიდებულება, რომ მას არ შეეძლო, რადგან ქალი იყო, ამ თანამდებობის დაკავება. თუმცა, როგორც თვითონ აღნიშნა, ინტერესი და სურვილი იყო ძალიან დიდი. ქალბატონი თამრიკოც მანამდე, ასე ვთქვათ, აქტიური იყო, მუშაობდა ბაღში, თუმცა მისთვის ძალიან მიმზიდველი და საინტერესო იყო ასევე პოლიტიკური საქმიანობა და ძალიან კარგია ის, რომ აი არ დანებდა და მიუხედავად წინააღმდეგობისა, ვთქვათ, არ დარჩა ბაღის მასწავლებლად და მაინც გადაწყვიტა, რომ ჩართულიყო პოლიტიკაში, რადგან ბევრი ქალი სწორედ აი არსებული ბარიერებისა და სირთულეების გამო თავს ანებებს ბრძოლას და უარს ამბობს საკუთარ სურვილებს. ასე კი ვიდეოში უკვე მისი მიზანდასახულობის და შოუპოვრობის შედეგი შეგვიძლია ვნახოთ. ჩვენ გავიცნობთ თამარ მარგოშვილს, სოფლის გამგებელი პირველი ქალი, სოფელ დუისი, ახმეტის მუნიციპალიტეტი, ბანკის ის ხეობა. ვნახოთ ვიდეო და უკვე შემდეგ თემაზე გადავალთ. მე გახლავარ თამარ მარგოშვილი, ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი დუისის ადმინისტრაციულ ერთეულში. ჩვენ ვართ საქართველოს ეთნიკური უმცირესობები, ძირითადად ქისტები და ქისტური ტრადიციის მიხედვითაც და საერთოდ თემში ამ დღევანდლამდე ამ სოფლის წარმომადგენლად საერთოდ ქალი ჯერ ჩვენ არ გვყოლია და რა თქმა უნდა თავისებურად სირთულესაც მოიცავდა. საზოგადოებისთვისაც წარმოუდგენელი იყო ამ თანამდებობაზე, იმიტომ რომ ამას ჩვენ ჰიურთ და ქისტურად, ესე იგი სადღაც ისევ მამაკაცი უნდა იყოს სოფლის თავს ვეწახით. ამ თანამდებობაზე ამ დროს, აი ამ წლებში უკვე გარკვეული ტესტები უნდა გაგვევლო, ადგილობრივი თვითმმართველობის ტესტები იყო სპეციალური, თბილისში ბარდებობდა ჩვეულებრივ გამოცდების სახით და ერთი ისიც იმანაც გაჭრა, რომ ეს ტესტები ჩავაბარე, მაღალი ქულები მივიღე. თვითონ საზოგადოებამ ნამდვილად ხარი დამიჭირა, თვითონ საზოგადოებაც უკვე დადებითად შეხვდა, მერე უკვე მაღიარეს, რომ ჩემს საქმეს მშვენიურად უძღვები. არავითარი გართულება არ აქვს, რომ დღეს ამ თანამდებობაზე არის მამაკაცი და უკვე საზოგადოებამაც იგრძნო, რომ ქალსაც თავისუფლად შეუძლია საქმე აკეთოს, თავისუფლად შეუძლია გაუძღვეს ამ თანამდებობას, მთავარია საქმე ვაკეთოთ. საქმის კეთება ქალებსაც რომ შეგვიძლია, უკვე
მიხვდა საზოგადოებას. Როგორც იქნა დაიმსხვრა ეს სტერეოტიპები. დღეს ჩემი გადასახედიდან ძალიან ნიჭიერი, აი თქვენ თვითონაც მიხვდებით, ძალიან ნიჭიერი თაობა მომავალი გვესლება ბანკის ხეობაში, რომელთაც თავისუფლად შეუძლიათ მიაღწიონ, შეუძლიათ დაძლიონ და მიაღწიონ წარმატებებს. გავრისკედა ნამდვილად მივაღწიე. ნამდვილად გამბედაობა უნდა გამოიჩინონ, არავით არის დაბრკოლებები, წინ უნდა იარონ და ნამდვილად მიაღწევენ. მარიამ, როგორც მივხვდით და როგორც თავად კალოტონი თამარიც ამბობს, საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა შემდეგ უკვე, როცა მე გავუბედე და ძალიან თამამად დავიწყე თქვა ჩემი პოზიციის დაფიქსირება, დამიჭირა მხარი და დღეს უკვე მაღიარებენ და შესაბამისად ახალგაზრდებსაც მოუწოდებს, რომ არ დანებდნენ და გამოიჩინონ ინიციატივა ამ სფეროში. საინტერესოა, კალოტონი თამარის დამსახურებაც ხომ არ არის გარკვეულწილად ის ფაქტი, რომ შემდეგ უკვე ქალთა საბჭო შეიქმნა და ხომ არ არის კალოტონი თამარის წარმომადგენელი ამ საბჭოში? სხვა შორის, ქალბატონი თამარი არის ერთ-ერთი საბჭოს წევრი. საბჭო ზოგადად ქალთა საბჭო შედგება 15 წევრისგან, თუმცა ასევე არიან სხვადასხვა აქტივობებში ჩართული ქალები და საბჭოს მთავარი მიზანიც იყო ის, რომ ქალები წარმოეჩინა იმ სფეროებში და უფრო მეტად გაეაქტიურებინა იმ სფეროებში, რომლებითაც იყვნენ დაინტერესებული. თუმცა სანამ კონკრეტულად სფეროებში და ქალების განვითარებაზე დაიწყებდა საბჭო მუშაობას, მათი მთავარი მიზანი იყო ისეთი საკითხების მოგვარება, როგორიც არის ოჯახში ძალადობა, კონფლიქტი, მეურვეობის საკითხები, რადგანაც სანამ დაარსდებოდა საბჭო და ის დაარსდა 2011 წელს, არსებობდა მხოლოდ უხუცეს კაცთა საბჭო და ეს საბჭო განიხილავდა ასევე იმ საკითხებსაც, რომლებიც შეეხებოდა ქალებს. ანუ ქალების ხმა არისმოდა, სანამ ეს საბჭო არ ჩამოყალიბდებოდა და ანუ ქალების გამოცდილებასაც შესაბამისად არ ითვალისწინებდნენ, შეიძლება ითქვას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ საბჭოს არსებობა, როგორც ქალებისთვის, ასევე ახალგაზრდებისთვის და მთლიანად ხეობისთვის. ეხლა მარიამ, საინტერესოა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რაც ეხება განათლებას. აქ დასაწყისში ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ მიგრაციის დონე ძალიან მაღალი, ახალგაზრდების უფრო და უფრო ხშირად ტოვებენ რეგიონს. განათლების კუთხით რა გამოწვევების წინაშე და რა საჭიროების წინაშე დგანან ბანკში მცხოვრები ახალგაზრდები და საინტერესოა, რა სურთ, რა მიმართულებით სურთ მათ განვითარება? ჩვენ ამ თემაზე ქართულის პედაგოგი ლუიზა მუთუშვილი გვესაუბრებოდა და გვითხრა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა აგრძელებს სწავლას უნივერსიტეტში, თუმცა სამწუხაროდ შემდეგ უკვე დგება ისევ და ისევ დასაქმების პრობლემა და ეს პრობლემას არ არის ამ შემთხვევაში მხოლოდ ბანკის ხეობის პრობლემა და პრინციპში ახალგაზრდების დასაქმება მთელი ქვეყნისთვის ერთიანად არის პრობლემური თემა და საკითხი. ზუსტად აი ჰესები, მიგრაცია და უმუშევრობა არის ის პრობლემები, რომელთა შესახებაც საუბრობენ არამხოლოდ აი ქალბატონი თამარი, ქალბატონი თქვათ სვეტლანა ჩავწერეთ ჩვენ, ანუ ასევე ახალგაზრდებიც. ანუ ეს საკითხები აწუხებს ყველას, რადგანაც ახალი თაობა ფიქრობს იმაზე, თუ რა მიმართულებით გააგრძელონ სწავლა და სად შეიძლება ისინი დასაქმდნენ. თუმცა გარდა კონკრეტულად ამ მიმართულებებისა, მათთვის ასევე პრიორიტეტულია იმ სივრცეების არსებობა, სადაც ისინი შეძლებენ, ასე ვთქვათ, განვითარებას, კონკრეტული უნარჩვევების დაუფლებას და ჩვენ რამდენიმე ახალგაზრდა წერეთ. დღეს ნახავთ მხოლოდ ერთი გოგონას სათქმელს მოვისმენთ, თუმცა შემდეგ დღეებში მოვისმენთ სხვა ახალგაზრდების სათქმელსაც და რაც აღსანიშნავია, არსებობს სოფელ დუიში კახეთის რეგიონული განვითარების ცენტრი და სწორედ ამ ორგანიზაციის დახმარებით არაერთი ახალგაზრდა, ასევე არსებობს კიდევ ინგლისურის შესასწავლი კურსები, დაეუფლა მისთვის საინტერესო ხელობას, აქვე იყო გახსნილი პროფესიული სასწავლებელი სხვადასხვა კლასი, თუმცა დღესდღეობით შეჩერებულია კლასები და როგორც თქვენს პროფესიული სასწავლებელიც დროებით ასე ვთქვათ გაუქმებულია, თუმცა ამ ორგანიზაციას საკმაოდ დიდი წვლილი აქვს შეტანილი ახალგაზრდების განვითარებისთვის და აი პროფესიული უნარჩვევების შეძენაში. პროფესიული არჩევანის შესახებ თუ ესაუბრე, რა არის თქვათ ყველაზე პოპულარული პროფესიები მათთვის, რას ირჩევენ ყველაზე ხშირად და რის გათვალისწინებით?
ჩვენ რომელ ახალგაზრდებსაც გავესაუბრეთ, ძირითადად სხვადასხვა მრავალფეროვნება, ასე ვთქვათ, არ არის კონკრეტულად მაგალითად იურიდიული მიმართულება, ეკონომიკა არ არის, არის ძალიან ეს განსხვავებული მოსაზრებები, ზოგ სურს საერთაშორისო ურთიერთობები შეისწავლოს, ზოგისთვის ძალიან საინტერესოა დიზაინი. ჩვენ მადინას ვიდეოს ვიხილავთ ახლა და მადინას სამომავლო პროფესიის არჩევანი არის ბიზნესის ადმინისტრირება. მადინას ჰქონდა შესაძლებლობა ამერიკაში გაევლო საზაფხულო კურსი და სწორედ ამ გამოცდილებამ განაპირობა პროფესიის არჩევა, თუმცა მანამდე ჰქონდა, ასე ვთქვათ, განსხვავებული მოსაზრებები თუ რა შეიძლება ყოფილიყო ის. მიმართულებები მრავალფეროვანი ჰქონიათ. ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ უკვე შენთან შევაჯამოთ დღევანდელი საკითხები. ოც სიახლის ძებნაში ვარ, მინდა რაღაც ახალი ვისწავლო. დაახლოებით 2 წელს წინ ვიყავი ამერიკის შეერთებულ შტატებში გაცვით პროგრამით. ამან გადამაწყვეტინა საბოლოო დრო ამერჩია ბიზნეს ადმინისტრება. წინა წლებში სანამ სტუდენტი გავხდებოდი, ძირითადად ვიყავი ჩართული სხვადასხვა პროექტებში და დროს ასე ვატარებდი, მაგრამ როგორც ვთქვათ, განტვირთვის ადგილი და დასასვენებელი ადგილი ფილმის საყურებლადაც საერთოდ ადგილი არ არის, არც დუში და არც სხვა ახლობელ სოფლებში. ერთ-ერთი ცნობილი ფოტოგრაფი ნათლა გრიგალაშვილი ჩამოვიდა და გადაწყვიტა, რომ ფოტოგრაფია შეესწავლებინა ბავშვებისთვის, რაც ჩვენთვის ძალიან ისეთ სიახლე იყო და ერთ-ერთი ნათელი წერტილი იყო. პირველად რომ მივედი, რახან უფროსები იყვნენ, მე-11 კლასელები, მე ამ დროს ვიყავი მე-9 კლასელი, მითხეს, რომ ნუ ცოტა პატარა ხარ და სხვა დროს იქნება პროექტი და შემოგვიერთე, მაგრამ შემდეგ ну моца шанси ро меуло და ჩემი აზრით მე დავამტკიცე რომ ასაკი საერთოდაც არ იყოს შუაში, თუ ინტერესი გაქვს, თუ გინდა რაღაცის გაკეთება, აუცილებლად გააკეთებ ამას. ბანკის ხეობასთან დაკავშირებით არსებობს стереოტიპული დამოკიდებულებები, თითქოს რაღაც ცუდი კუთხე ან რაღაც საშინელება ხდება. შეიძლება პატარა პრობლემა იყოს, მაგრამ ბევრი მედია აშუქებს იმდენად გაბუქებულად, რომ ძალიან ცუდ კვალს ტოვებს და ჩემი აზრით ყველაზე დიდი გამოწვევა და შეიძლება სწორედ ეს ჩაითვალოს, რომ არსებობს ბანკის ხეობასთან დაკავშირებით стереოტიპული დამოკიდებულება. 1-2 თვის წინ მქონდა გამოფენა თბილისში, სადაც მქონდა წარმოდგენილი პანკისური ტრადიციული საჭმელი, სამოსი, ენა, ფოლკლორი და ასე შემდეგ. საშუალებას ვაძლევდით, რომ თავი ისეთივე წარუგვედგინა სინამდვილეში, როგორც ვიყავით. რომ გაკეთებულიყო ესეთი პროექტები, მაგალითად არა თბილისში და უფრო საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში, ან შეიძლება ეს ერთი პროექტი წაგვეღო სხვა კუთხეში, ქუთაისში ან ბათუმში, ან ჩემი აზრით про შენელდებოდა ეს რაღაც დამოკიდებულება. ყველა რეგიონში დგას ერთი პრობლემა, ეს არის დეცენტრალიზების პრობლემა, პროექტების მიმართულების, აქტივობების მიმართულების ერთადი კვანძი და ცენტრი არის თბილისში. და აი ეს მწუხარება და ეს საჭიროება დავინახეთ კონკრეტულად ჩვენ აი ამ ადამიანის მაგალითზე. ნამდვილად არ განსხვავდება ის ყოველდღიურობა, პრობლემები, რაც საწუხავთ ბანკის ხეობაში მაცხოვრებლებს, თუ არ ჩავთვლით ამ стереოტიპულ დამოკიდებულებას, რაც მადინამ ახსენა და ასევე ისაუბრებს ჩვენი სხვადასხვა რესპონდენტი ამ საკითხის შესახებ. ნამდვილად მსგავსია პრობლემები სხვადასხვა რეგიონში. საუბრის დასაწყისში შეიძლება ახსენე ხეობის ტურისტული პოტენციალი, საინტერესო ამ მიმართულებით რამდენად არიან ისინი მოტივირებულები, რომ განავითარონ თქვათ და რა სჭირდებათ იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი მიიზიდოს, რადგან ხეობა, როგორც ნახეთ და ჩანს კადრებიდანაც, რომ არის ნამდვილად მზად იმისთვის, რომ მიიღოს რაც შეიძლება მეტი სტუმარი. ხეობა მზად არის, მაცხოვრებლებიც მზად არიან. ჩვენ ვისთანაც გქონდა, ასე ვთქვათ, ამ თემაზე საუბარი. მაგალითად, ჩვენ ვიყავით ძალიან საინტერესო საოჯახო სასტუმროში, ქალბატონი ბელას საოჯახო სასტუმროში, რომელიც საუბრობს იმის შესახებ, რომ ტურიზმში ნამდვილად არის სამომავლოდ იმედი, რომ განვითარდება უფრო მეტად ხეობა და აი აღარ დატოვებენ პანკისის ხეობას
ეს მაცხოვრებლები და პირიქით დაბრუნდებიან, ასე ვთქვათ. ქალბატონი ბელას აქვს სპეციალური პროგრამა, ასე ვთქვათ, ტურისტებისთვის, რადგანაც ის არის ანსამბლ პანკისის ხელმძღვანელი. ისინი ძირითადად ჩეჩნური ტრადიციული ფოლკლორის შენარჩუნებას და პოპულარიზაციას უწყობენ ხელს, აი ამ ანსამბლის წევრები. ქალბატონი ბელა არის ხელმძღვანელი და სახლით შესაბამისად აქვს მოწყობილი აი ამ ტრადიციებთან, მუსიკასთან, შეიძლება ითქვას ძალიან ახლო დეტალებით. მარიამ, აი ამ ყოველფრის კათოლიკის წინაპრები ძალიან ბევრი ადამიანი გაიცანი, ბევრი ამბავი და ისტორია მოისმინე. საინტერესოა შენი დამოკიდებულება და მოლოდინი როგორი იყო თქვათ დასვლამდე და დღეს რა განწყობით და რა შთაბეჭდილებებით ხარ აი ამ მოგზაურობის შემდეგ? ნამდვილად რთულიან ვერ განსაზღვრავ, ერთია როდესაც თემისთვის ემზადები კონკრეტული მოგზაურობისთვის, ასე ვთქვათ, და რაღაც გაქვს ეგრეთ წოდებული საკვლევი პერიოდი, რა თემები შეიძლება გადაიღო, ვინ შეიძლება ჩაწერო, და მეორეა როდესაც ჩადიხარ და რეალურად ხვდები ამ ადამიანებს, ისმენ მათ სათქმელს, იმ ამბებს, რასაც ისინი დაატარებენ, განიცდიან, ასე ვთქვათ. ჩემი განწყობა ნაწილობრივ არა გამართლდა, იმიტომ რომ მე ადრეც მქონდა განაკონი სტუმართმოყვარეობის შესახებ, ამ ადამიანების ღიაობის შესახებ. თუ თქვათ ხეობაში თავს არ ეგრძნობ უცხოდ, თუ კი თქვათ ერთ ოჯახში მაინც კონკრეტულ ადამიანთან ხარ ახლოს, ის აუცილებლად გაგიწევს ერთგვარ მეგზურობას და იქნება დამაკავშირებელი, რომ არ ეგრძნო თავი უცხოდ. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა მომზადებული სიუჟეტის ასემბლიან ჰეშტეგის შემოქმედებით ჯგუფს, ვინც იყავით წასვლები. და ჩვენ მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ ნახავთ კიდევ არაერთ ვიდეოს და უკვე შეჯამების სახით მცირე ფილმსაც ვიხილავთ. ჩვენ მაყურებელი, შენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. ივანე, სანამ დავასრულებთ, კიდევ ერთხელ შეიძლება შევაჯამოთ ეს თემები რის შესახებაც, ნახავთ კვირის განმავლობაში სიუჟეტებს, ეს იქნება ჰესების შესახებ, ასევე ტურიზმის მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ, თუ როგორ წარმოუდგენიათ ხეობის განვითარება და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ახალგაზრდები სათქმელსაც მოვისმენთ, ასევე ვიხილავთ სიუჟეტს ქალების საბჭოს შესახებ. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, შენ კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ.